შემოგვერთდა ვარტეთილში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი იაკობ უშიკიშვილი. Დილომშვიდობის მამა იაკობ, დიდი მადლობა მოგზენებისთვის. დილომშვიდობის, გაიხარით. ტრადიციულად პარასკევ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ კვირის სახარების განმარტებაზე და საშინელ სამშაბათს იხსენებს ამ კვირას მართლმადიდებელი ეკლესია. Რას ნიშნავს საშინელი სამშაბათი და რატომ ვუწოდებთ სამშაბათს საშინელს? Რომ განმარტოთ ჩვენი მაყურებლისთვის. Მოგესალმებით. Იცით რომ მოგვიახლოვდა დიდი მარხვა და დიდი მარხვის წინ ყოველთვის ეკლესია იხსენებს საშინელ სამსჯავროს. Საერთოდ სამსჯავრო ორია: კერძო სამსჯავრო და საშინელი სამსჯავრო. კერძო სამსჯავრო დგება მაშინ, როცა ადამიანი გარდაიცვლება და უფლის წინაშე წარსდგება. Საშინელი სამსჯავრო, რომ მეორე სამსჯავრო, იმიტომ იწოდება ასე, რომ ეს მსჯავრი იქნება საბოლოო. Agar შეიცვლება, აი კერძო სამსჯავროს დრო შეიძლება შეიცვალოს ჯავრი და ეკლესიის ლოცვით, ახლობელთა ლოცვით, ადამიანის სულის მდგომარეობად. Აი როცა დადგება საშინელი სამსჯავრო, ის აღარასოდეს არ შეიცვლება, მამები აბამენ, ზღვის და უდაბნოს ქვიშები დაითვლება და ოკეანის წვეთები, მაგრამ ესე იგი ჯოჯოხეთის არსებობა არასოდეს შეწყდება, არასოდეს დამთავრდება და აი ამ კუთხით არის საშინელი და ამ დროს განეკითხებიან როგორც ადამიანები, ასევე განეკითხებიან თვით დაცემული დემონები და ანგელოზებიც კი. Აი ამიტომ ეწოდება საშინელი. Ეხლა რაც შეეხება აი ამის შესახებ სწავლებას, საიდან გვაქვს ბევრმა წინასწარმეტყველმა თქვა ამის შესახებ და ბერმოხთი უგამბრძნობილმა ადამიანმა, მაგრამ ისინი ფრაგმენტულად ამბობენ, რა იქნება სიკვდილის შემდეგ, ყოველთვის აინტერესებდა ადამიანს და რა იქნება კაცობრიობის დასასრულის დროს, იმიტომ რომ რასაც დასაწყისი აქვს, აუცილებლად იმას აქვს დასასრული. Და აი ყველაზე ნათლად უფალი გამოთქვავს ამის შესახებ, თუ როგორ იქნება აი სამყაროს დასასრული, ეს არის მათე სახარება იკითხება და აი 25 თავშია მოთხრობილი ამის შესახებ და უფალი ამბობს რომ აი მოვა დიდებით თავის ანგელოზებთან ერთად. ეს რომ ადამიანმა წარმოიდგინოს როგორი იქნება უფლის მოსვლა, ძალიან ძნელია, მაგრამ აი ანგელოსთა დიდება რას ნიშნავს? აი თუ გახსოვთ იგავი არის დაკარგული ცხვრის შესახებ და ერთი ცხვარი დაიკარგება და 99-ს დატოვებს და მოვა უფალი. აი ერთი ცხვარიში იგულისხმება მთელი კაცობრიობა ადამიდან ვიდრე მეორეთ მოსვლამდე და 99-ში იგულისხმება ანგელოზები. წარმოიდგინეთ რო შევადაროთ ერთი ცხვარი რამდენი ან მთელი კაცობრიობა და რამდენი იქნებიან ანგელოზნი, ესე იგი რაღაც საოცარი დიდება იქნება. Მზე და მთვარე თავის, ესე იგი, ძალას დაკარგავენ და ვარსკვლავი დაცვიდებიანო, წერია უფალი ამბობს და შეირყევა მიწა საფუძველი თურთ და ესე იგი მთები იძრწოლებენ უფლის წინაშე და აი მამები ამბობენ, ნახეთო, სულ ცოტა ხნის წინ აი რამდენიმე ხანი გავიდა უფლის შობა, ვიდღესასწაულეთ და ვიზე იმეთ და ასეთი აღარ იქნება, მაშინ უკვე საშინელი იქნება, თავის დიდების ტახტზე იქნება დამჯდარი უფალი და ადრე თუ მოვიდა უხილავად და ეს ვერავინ გაიგო და ფარული იყო მისი მოსვლა და მხოლოდ ბაგაში მწოლარე ვიხილე და დედის ესე იგი მკერდით გამოკვებული და დედის კლავთაზე და ტვირთული, ეხლა ვინ ხილავ დიდების ტახტზე რისხანე სახით, იმიტომ რომ მაშინ მოვიდა რომ ჩვენი ცოდვები წაიღო თავისი ჯვარცმით, განეწმინდა და გადავერჩინა და ეხლა მოვიდა რომ ცოდვები მოიკითხოს და მართალი კიდე დააჯილდოს. აი ამ კუთხითაც საშინელი ამიტომ არის. Და აი მოდის უფალი და დაჯდება დიდების ტახტზე და ასე წერს რომ ესე იგი გაყოფს ორად მთელ სამყაროს, კაცობრიობას და სად შეიკრიბება ეს, აი ასეთი რამ წერია რომ იოშაფატის ველზე შეიკრიბება. იოშაფატის ველი სიმბოლურად არის რატომ გამოყვანილი, რომ იოშაფატის ველზე მეფე იოშაფატმა დაამარცხა თავისი მტერი. Ანუ სიმბოლურად უფალი ყველა თავის მტერს დაამარცხებს აი ამ დროს. Და ორად გაყოფაზე ვლაპარაკობდით და როგორც ესე იგი მწყემსი განარჩევს ცხრებს და ხებს ასე განირჩევიან და მარჯვნივ ესე იგი ზემო მხარეა და მარცხნივ ქვემო მხარე სიმბოლოა, დადგებიან ესენი და იქნება განსჯა. Და აი ამ დროს რა ხდება, ესე იგი აღსდგება ყველა მტრად ქცეული, ყველა გარდაცვლილი ადამიანი, არა მარტო ცოცხლები და ანგელოზები, არამედ ყველა აი მაყურებლისთვის რო იყოს ცნობილი და შეიძლება ეს ძალიან ძნელი გასა
გასაგები არანაირად საუკუნეების წინ გარდაიცვალა ადამიანი მტრად იქცა აღარ არის და როგორ აღდგება ეს ადამიანი და მამები ამბობენ რომ ესე იგი ვინც იცის შესაქმის პირველივე სიტყვები წერია რომ ღმერთმა მეექვსე დღეს მტრისგან მიწისაგან შექმნა ადამიანი და იგივე ღმერთ შეუძლია მტრად ქცეული ადამიანი აღადგინოს მე აი თვითონ იოანე ღვთისმეტყველი ამბობს ეს ძნელი სწავლება ძნელი გასაგებია რომ ნუ გიკვირთო აი ამ სწავლების შესახება ნუ გიკვირთო რამე თუ მოვალ ჟამი და აწვიარსო ოდეს ყუდართ ისმინონო ხმა უფლისა და გამოვიდა დიანო მართალნიო ცხონებისათვის და ცოდვილნი წარწმედისათვის ანუ ამის შესახებ ესე იგი სხვა მახარებლებიც ამბობენ მკვდართა აღდგომის შესახებ და აი ამ ეფრემასული ამბობს რომ ამ დროს ყველა აღდგება ქრისტეს ასაკში არ აქვს მნიშვნელობა ჩვილად გარდაიცვალა თუ ესე იგი მოხუცებულად 33 წლის ასაკში აღდგება ყველა და მათი სხეული იქნება აი ორი რამე მოხდება ესე იგი გარეგნული შინაგანივით გახდება და შინაგანი გარეგანივით ანუ სხეული გამჭვირვალე იქნება აღარ იქნება ესეთი როგორც ჩვენ გვაქვს აი როგორც უფარის აღარ აბკოლებ და კედლები და კართა ხშულთა შედიოდა რა ასეთი იქნება ადამიანის სხეული და ესე იგი ცოდვილს აღარ მოუნდება ცოდვილს რომ იმ სხეულში დაბრუნდეს რომელშიც გარდაიცვალა ისეთი საზარელი იქნება მათი ხვედრი და მათი მდგომარეობა და ადამიანი იმას მიიღებენ როგორც იცხოვრებს დედამიწაზე აი ასე ამბობენ რომ ადამიანის გული მიწას გავს და ადამიანის სიტყვა ადამიანის საქმე ადამიანის ზრახვები არის თესლი რასაც დათესავს ადამიანი ამ ცხოვრებაში თავის გულს ის აღიზდება მის გულში, ან იქნება სურნელოვანი ყვავილო შევადაროთ ყატონად, ან შხამიანი ყვავილო და ისე განიკითხება ადამიანი. ეხლა რა შეიძლება ამ განკითხვასთან მიმართებაში, აი უფალი ხო ამბობს და ვთქვით ეს რომ დიდების აღზრდა დადგება და მთელი ერები შეიკრებებიან მის წინაშე ღვთის განგებულებით და მთელი დედამიწა იქნება იოშაფატის ველი სიმბოლურად. და აი უფალი მიუმართავს მართლებს ასეთ სიტყვებს რომ აი მშიოდა და მეცით ჭამადი მწყუროდა და დამალევინეთ შიშველ ვიყავი და შემოსეთ ესე იგი უცხო ვიყავი და შემიწყარეთ და უძლური ვიყავი და მინახულე და საპყრობილეში ვიყავი და მომხედე და რომელთაც მარჯვნივ იყენებს ხო ეს არის რომელთა მარჯვნივ იყენებს და აი აქ არის ძალიან საინტერესო რამე სანამ ესე იგი სახარების გავაგრძელებთ ამ თხრობას აი რა არის ამაში გადმოცემული ერთი რომ ხილულად და პირდაპირი გაგებით რომ ადამიანი იყო მოწყალე და ვინც მოწყალია მის შეწყალებული იქნება აი ესეთი რამე წერია რომ გლახაკიო დგას ჩვენ კარებთან და ჩვენ მდგევართ უფლის კარებთან და თუ ჩვენ გაუღებთ გლახაკს კარებს უფალი ჩვენს გაგვერებს თავის კარებს და ეს არის პირდაპირ გაგება ამისე რომ ესე იგი მოწყალე ადამიანის გულში აღიზდება ჭეშმარიტი რწმენა სასვება და სიყვარული უფლისა და რა არის კიდევ ამას გარეგნოს ყოველთვისაც აქ შინაგანი მხარე და რა შეიძლება თქვა შინაგან მხარეზე რომ აი ადამიანი იყო მშიერი ღვთის სიტყვის ეს ღვთის სიტყვი დავაპურეთ სულერა დავაპურეთ მადლი დავაპურეთ სნეული იყო ცოდვით და ვასწავლეთ როგორ განკურნებული როგორ ზავანტყობს ზავანტყოფოში მიიყვან ცოდვილს ეკლესიაში მიიყვან რა საპყრობილეში იყო ცოდვისაგან დატყვეებული იყო ეს ადამიანი და ვასწავლეთ გზა როგორ გადარჩენილიყო ანუ სულერათაც მივხედეთ ეს მეორე მხარე როგორც გარეგნულად უნდა დაეხმარო ადამიანს ასე შინაგანად უნდა დაეხმარო ადამიანს და ასევე კიდევ ამბობენ მამები მესამე მხარე არსებობს ამისი რას ნიშნავს ეს აი თუ გახსოვ წინა კვირას იყო უძღების შვილის შესახებ და იქ არის რომ ორი ძმის შესახებ არის იგავიდა აი რატო ამბობ ეხლა ვიტყვი ამას და იქ ორ ძმაში გულისხმებიან ანგელოზებიც და ადამიანებით მართალნი და ცოდვინ და ასევე ორ ძმაში რა იგულისხმება ადამიანი ხშირად ორად იყოფა ერთი მხარე ცოდვისაკენ მიდის ცოდვისაკენ მიიდრიკება და მეორე მხარე ადამიანისა სიკეთისაკენ მიდის და ხშირად აი ეს ბუნებრივია ყველა ადამიანში არსებობს აბსოლუტურად ყველა ადამიანში არის ყველა ადამიანში არის ცოდვის თესლი ჩადებული ასევე როგორც სიკეთის თესლია ჩადებული ადამიანში და და რომ როდის აი ამაშია რომ მომხედე მე ანუ
იმ უმცროს, რომელიც ხოლმე ცოდო უფრო დიდია და გოლიათი ადამიანში და როდესაც შიოდა, მწყუროდა, მციოდა, უცხო ვიყავით, ეს ნიშნავს, რომ უფალი შენში არის, ყველა ადამიანი ხატა და მსგავსად არის უფლისა შექმნილი და მიხვედი, ესე იგი შენში განაძლიერე უფლის სიყვარული. Ese că da pure, ucșoi cu avio, răs nici n-am zis. Ca ucșoi boli cu upalișen, tu știi? Trebuie să gonești metnă când e bătut vicitrom, same ba aristeș mari de gmerți vicitrom, Cristem xnelia, eclesia vicit, cai dumle vicit, magram. Upal sarșe xodri adamiani, upal sunda xodes adamiani. Tocat șișoel vicavio, upali am bops da șemose, răs nici n-am. Adamian tavisi guli satnoi bebitun da șemosos. Ai amazia la parake. Codi trua dava de bulna, tavi de supalm, dan ceșmar, curnal, dan da gani curno, sada menda, a se codi strua obizgan gani tavi suplastav. Anu rogurc, samati copa, rogurc celio, bucolo od gavi goda, ceși puri miat odeo, a se adamian sulierat da apure, da kristesken, samo i guanda, a se șenșim opi, gaure buli adamian, șenșim opi, ai Cristes umțros zma se zahian, ai uprost zma codu za can midrekele, orat ga opil adamian, stoi tu. Șenșim opi, umțros zma, aga gorzine, anu Cristes madlit gamokuibe, Cristes can midrike da satunoi bebi cemose, ai es ce izleba i tkos. Deha rogoraris, ragamovi de segi, marto moțcale baris, gadam rceneli adamianisa, da marto moțcale bavak eto da schoara peria, mațota gaugebari, amitoro, ai tu. Amave tavși țării, eu ți-am echute tavi, ki treba, calțul ta și saheb. Da, calțul leba didi satnoi, ba satnoi, ba toșori surceule se da. Mardo calțul lebi tarțhon, tsovrut gadarce, nada mi, arțhon, nada mi, nada mi, mardo moțcale ba arațhon, nada mi, sai calțul lebs lamp arnie, brat helșiora, es lamp ariaris, natelicone ba conda, sahtos, au leba conda, magra. Huța ragamoaci da zeti, da satnoi beptanerta zeti arisi cu aruli. Gvirguini, satunoi bispisari, siquaruli, adamian stuarak, siquaruli, vertsmoc, kaleba, sveraga, sulueb, adamian, sahliru, avașin, racam, naketo, sahura, viarada, huru, araprata, arvarga, isahli, ai sahura, vi gvirguini, aris, siquaruli, da, ma tarak moč, da, te siquaruli, dai, nahetaru, gurambo, psupali, da, argavak, zeletim, trebis, istoria, germartelebis, da, vam taurotro, nahet, marjunivo, da, eneps, da, tchrepsuc odeps, adamiens, da, tchvari, tviton upli simboloa, ai upali ari bolokravi, ras nișnaus bolokravi, ureblistus, tkvat, tkvenes, icitro, segi, rădesat, oebași, unenebrelebi, da, atisaj, gelimi, o egipten, rahan, egipten, rahan, imat arantavi, suplev, da, miate, igoro, vela pirm șomoc, daik, da, ebrel, ta ebrzanatrom, cuari daik, da, karebis, cirtkze, sishli, ecot, dar ce am uvidu, da, sikudili, sangelo, sa, sishli, o karze, agar ce uvidu, da, da, armok, mudebo, da, pirm șo, esigo, sahe, krist, esiro, a ies, am sishlma, horcieli, sikudili, sihsna, ebrel, ta, șulevi, da, Criste sisclă bolul cravi romelic, da, icla, telica sobrioba, vinț upal zgawa, vinț upal șeudga, vinț upal emiro, ihsnis, da, krav suț odeps, krav sadareps, adamianeps, dar rari se scravi, da se gupal zdaem zgav snen martlebi, dar rari schateba, vici daem zgav se barari, a ich merti aris moțcali adamienc, moțcali, a merti si oru adamienc, si oru, merti aris samartliani adamienc, samartliani, da, cât merti arit zmenda, adamienc doi zmenda, anu, si zmendi, si martli, si ketit, daem zgav sne nupals, da, rugur cupal ma tavi gacira adamienc atuiz, adamienc zata ruplis atuiz tavi gaciros, a es ama oda carmavali gaciros, uplis si oru listis, ai am cuarși esi gulismu, da, nahet mere, ca upale obneba, se trames, romes, egim, șiodam, scurodam, ciodam, esenek, itrebi, anu, rodis, gihilas, penupal, anu, račan, zak, esenek, si paruli, gvirguini, ola satnui, besede, ha, ziri, čan, zak, ola satnui, bisa, tam dabluba.
უდიდეს თამ დაბლო ბა გამოავლენს თავიანთი სიკეთე არაფრად არ ჩააგდეს ამ ადამიანებმა და კითხულობენ როდის გნახე უფალო და აი როცა უმცირეს ადამიანს ნებისმიერ ადამიანს შეეწიეს მე ვიყავი ამბობს უფალია რომ ესე იგი მარტო მოწყალება არ არის ყველა სათნოებაში უნდა იყოს ადამიანი წარმატებული და ძირი სათნოებად არის სიმდაბლე და გვირგვინი სათნოებად არის სიყვარული და აი ამ მეორე მხარესაც ესე იგი უფალი მეუბრუნდება და იგივე სიტყვებს ამბობს უფალი ღმერთი რომ ესე იგი მშიო და მწყურო და მციო და საპორბილის და სამანტყოფაში ვიყავ და არ მომხედ როდის ესე იგი არ მოხედე თქვენ არ სიმდაბლებენ თავს არა უფლის წინაშე და ამ როდის გნახე და არ მოგეხმარე და უფალიამ ზე როცა არ მიეხმარეთ ესე იგი ადამიანს ესე იგი ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ ადამიანს ესე იგი ქრისტე არის მეორე ადამი და როგორც ადამიანში მთელი კაცობრიობა მოიხსაზრება, ასევე ქრისტეში მთელი კაცობრიობა მოიხსაზრება და ესენი საუკუნო ცეცხლში წავლენ და სატან ძველში და ასევე საუკუნო სიხარულში იქნება და წავლენ მართალნი და აი ეს საუკუნო სიყვარული, სიხარული არის დაუსრულებელი, ეს იგი ამბობს, ასეთი მცდომილება იყო აპოკატასტასი და ესენი ამბობდნენ, რომ რაღაცა დროში დამთავრდება ტანჯვა და თვით დემონებიც ისევ ანგელოზად დაუბრუნდებიან, მაგრამ ეს არის მცდარი სწავლება, მომები ამბობენ, რომ თუ ეს დამთავრდა ტანჯვა, მაშინ ეტარებაც დამთავრდება. აი ამიტომ ქვია თქვენ ესე დაიწყეთ, რატომ არის საშინელი, არასოდეს არ მთავრდება, აი ამიტომ არის საშინელობა და აი კიდევ რა მოხდება აი ამ დროს, რომ ესე იგი ისეთი საშინელი დრო იქნებაო მეორეთ მოსვლის დროს და საშინელება კიდევ რითი არის ყველა ფერთან ერთად გამოხატული და განსაკუთრებული, რომ ესე იგი ადამიანთა ცოდვები გაცხადდება. გულისაკანს ეძახიან, სადაც მახსოვრობა, რას ცოდვა ჩაიდინა და რას იკეთე და რაც არ უნდა დამალოს ადამიანმა ნებისმიერ შემთხვევაში გაცხადდება, ხომ საბა? უფალი ამბობს, არ არის დაფა რომელიც გაცხადდეს და სადა ქვეყანა გადაივლის და უფლის სიტყვები არ გადაივლის და ხო რომელი ცოდვები იქნება გაცხადებული ყველას წინაშე, რომელიც მოუნანიებელი, იმიტომ რომ უფალმა უთხრა მოციქულებს და მათ მემკვიდრეებს, რომ ვისაც თქვენ მიუტევთ, მიეტევა. აი ცოდვანი, რომელიც აღიარებულ არ იქნა, მონანიებულ არ იქნა, ისინი იქნება და წარმოიდგინე, ყველა მეძავი, ყველა კურდი, ყველა მკვლელი მალავს თავის მდგომარეობას და იქ ყველას წინაშე გაცხადდება ეს ყველაფერი. და ესე იგი სირცხვილეული იქნება ყველას წინაშე გაცხადებული ადამიანის სირცხვილე. აი აბელი შეხვდება კაენსო, ჰეროდე შეხვდება იოანე ნათლისმცემელს, ყველა მკვლელი თავის მოკვლულ შეხვდება, ყველა ვინც გაამწარა ის შეხვდება იმათ, ყველა გამამწარებელი და გამწარებული და მოითხოვენ უფლისაგან მსჯავრსო, ვინც ესენი აწამა. აი ძალიან ესეთი ძალიან საშინელი მდგომარეობა იქნება და ესე წერია, რომ მართალიო ძნიაც ხონდება, ძლივს გადარჩება მართალი ადამიანი და ისეთი მძიმე ჯამი იქნება, რომ აი ამ სირცხვილში მყოფნი თებს შეეხვეწებიან, რომ დაგვემხეთ ზედო. აი ესეთი მძიმე მდგომარეობა და ამიტომ ქვია საშინელი სამჯავრო და ეკლესია ამიტომ ახსენებს ადამიანს, რომ სანამ ადამიანი არის ხორცში, სანამ ადამიანს შეუძლია სინანული და კეთილი საქმის გაკეთება და მარჯვნი უფლისად გომა, ეს მის თავისუფალნება, ეს უნდა აღასრულო, მეტყვი. ბოლოს იქნება დაუსრულებელი სიხარული და დაუსრულებელი მწუხარება და ადამიანის თავისუფალნების მიხედვით მოხდება. მარჯვნივ დადგებიან უფლისა თუ მარცხნე დადგებიან უფლისა. არ იცის თუ როდის დატოვებს ამ ქვეყნიურ ცხოვრებას, შესაბამისად უნდა იცხოვროს, რომ მართალი წარსდგეს შეძლების დაგვარად უფლის წინაშე და როგორც ამბობენ და როგორც გვსმენია, ამ მდგომარეობაშიც გარდაიცვლება ადამიანი, იმ მდგომარეობით მოეკითხება და კიდევ ერთი ის, რომ სული მეხსიერებას არ კარგავს და ამიტომაც არის, რომ საშინელი სამსჯავროს დროს ყველა ის ცოდვები მოგვეკითხება, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში დავაგროვეთ. მოუნანიებელი, მოუნანიებელი და ეს გულისაკანი გაიხსნება და აი აქ წერია, რომ გული ჩვენ ხა აღარ გვახსოვს რა ვთქვით, რა გავიფიქრე და საქმე აღვაცრულეთ, მაგრამ გულისაკანში, გულის მახსოვრობაში ეს არის წარმოდგენილი და აი ამით იქნება და აი კიდევ აი ნეტარების შესახებ რა უფრო მეტად იყოს გასაგები, რა არის ნეტარება. აი წმინდა სერაფიმე საროველი ამბობს, რომ
dar romitzo de sa damian marasa șinelia, ġoġoħeti, dar adidi netareba, catasa supeoli, mi doro, atasi gone baro condes, atasi ena, ma insuerit, cu sa supeoli reari, se amboben, mame pe, tualsan urna, haus, cursar smenet, gulsar ganuț, esari sa supeoli, da, telit schorebaro, cirși, os, tanah mai kneva, iseti didi netareba, da usrule beli, si haruli upaltam, opovisa, da, ai erti dre, rogorț, erti dris netareba, atasi dris netarebat moe choneva da erti dris sukhareba atasi dris sukhareba da is vimo nakhali khmeitu sukhdis metqeli minda gavixseno ro man esegi lotsvis dro sautsari gankvirvebash chavarda anu khmertis siakhlove igrzonda izakhis aset rames ro amaze didi netareba tu arsebobs adme da esegi mufali auqebs ro ais netareba romesats chen ganitsdi izakhi ro amaz didi albat agaraperi arsebs nakhshiri dakhatul mzes gavs purtselze nakhshiri dakhatul mze namdul mzestan araperi kho ais ikneba netar chkhovrebistvis da netar chkhovrebashi da ai amitom adamian mai qolaperi unda gaaketes ro uplis marjvenit aghmochdes da ara uplis marjgen da idges ro vtkvat ai vtkvat sapatim ro avigot ai qolas ar sheuzlia ro mtsavides vtkvat siqebshi mara ხო შეიძლება მის შესახ მის დასახმარის შესაწირი გაიყოს ადამიან, მაგრამ აღა ტანსაცმელი გაუგზავნოს თბილი, ეხა ზამთრის თვეებია, ან ფეხსაც მელი გაუგზავნოს, რაღაც ით შეეციოს, იმიტომ რომ აი ციხესთან დაკავშირებით რაც არის, აი ხშირად ამბობენ ხოლმე და ვერიგებენ აი ისხოს, ვთქვათ სამართლიანად და ისაჯა რატო უნდა მივიდე, რატო უნდა ვნახო და აი იხსენებენ ასეთ რამეს, მაგრამ წარმოიდგინეთ, ქრისტეს იყო ციხეშიო. ისიც კი დააპატიმრეს. იოანე ნათლისმცემელი იყო ციხეში და აი თქო პირველი საუკუნე რომ ვნახოთ, რამდენი ადამიანი იყო ციხეში მართალი და რამდენი ციხიდან გაყდა წმინდანი, არა აწამებდა. კომუნისტების დროს რამდენი მართალი ადამიანი იყო ციხეში და ხანდახან ვერიგებ ციხეში უფრო მართლები არიან თუ გარეთ რაღაც დროს და ჟამს ხომ და ამიტომ ყველა ადამიანი მიდის მოლიპულ გზაზე. Ყველა ადამიანში არის ცოდვის თესი ჩადესილი და ყველა ადამიანში არის ვნება და თანასწორი ვართ უფლის წინაშე. Არავინ ფიქრობს რომ ვიღაცაზე მეტი ვარ და ვიღაცაზე კარგი ვარ. Ყველა და შეიძლება შენ ამ მოლიპულ გზაზე არ წაიკითხე და სხვა წაიკითხე, მაგრამ ანუ ცხოვრება შეიძლება შენ ის სიტუაცია ის გარემო არ შეგხვდა. Შეიძლება რაღაც მანძილზე არ წაიქეცი, მაგრამ ეს გზავნია და მოლიპული ადრე თუ გვიან შეიძლება ადამიანს ფეხი დაუცხრეს ხო მამა იაკობ და წეღან თქვენ რო ბძანეთ რომ ყველა სათნოებაში წარმატებული უნდა იყოს ადამიანი და ალბათ ამავდროულად უნდა იყოს გულწრფელი ხო და ისევ და ისევ მივდივართ უძღების შვილის კვირასთან დაკავშირებით ამ თემაზე იმიტომ რომ როდესაც ადამიანი განეკითხავს მეორე ადამიანს და შეიძლება პრეტენზიაც უჩნდება ასე ვთქვათ ხო რომ ის ყველა წეს აღასრულებს შეძლებს და გვარად სუფთად და წმინდად ცხოვრობს და თუნდაც იგივე საპატიმროში მყოფი ადამიანი რომელმაც შეიძლება საშინელი ქმედება ჩაიდინა მაგრამ ის გულწრფელად ნანობს ამ ყველაფერს შეინანა ეს ყველაფერი და სურს რომ დაადგეს სწორ გზას და სწორედ აი მუცხების შვილის პერიოდში არის ხომ როდესაც მამა ეუბნება რომ გიხაროდეს რომ დაგვიბრუნდა შვილი ამ საშინელი გზიდან ასე ვთქვათ ხომ და მოინანა და სურვილი გაუჩნდა იმ ყველაფრის რომ ისევ შესდგომოდა უფალს რა თქმა უნდა აი ის არ არის მთავარი დღეს რა რა ვინ ხარ აი ხვალ ვინ იქნება ეგ არის მთავარი ხო პირველი ვინც ხონდა და ვინ შევიდა სასუფეოში მონანული ავაზაკი შევიდა სხვა თია შევიდა სინანულია მთავარი და ესე იგი მთავარი ადამიანმა ზურგი შეაქციოს თავის ცოდოს. აი ადამს ეკითხება სადა ხარო უფალი? ანუ რა მდგომარეობაში ხარო? დაანახოს რა მდგომარეობაში და სინანულში მოვიდეს. სინანული შეიძლება ადამიანი მართალად და წინ დაძგეს. დიდი სინანულია ჩვენ და დღეს რომ მართალი გონია თავი შეიძლება ის აღმოჩნდეს უკანასკნელი რა უკანანი წინანი და ასე შემდეგ რა. და აი ამიტომ და წინანი უკანა. და აი ამიტომ ჩვენ ყველას გადარჩენა უნდა გვინდოდეს და რა როდის მოგინდება ეს ყველას გადარჩენა როცა გექნება სიყვარული. Da siquarul este ati advili mosapoebuli ambon mamebi ambon ro siquarul ze arts ilaparakoto iseti dzneli gadmosatkmelia da iseti didi satnoeba ro amas ver itqve ai Ioane Kibis aghtsereli 30 saphekhus aghtsers da 21 saphekhurat siquaruli moqavs anu adamian unda gaiaros 29 saphekhuri sulier saphekhurs miwide siquarulam da iseti didia siquarda tu ekneba adamian siquaruli khvtisa da adamianisa
isauțoat gădarceva da uplis marjoni tădgeva da sășine samjăvros dros upaletus modi do curtcheulu daem cu idris răz camza de bolie sau cunot mamist ceiacși. Zalien didi madlub mama Iacob pompuza nebistuis sa interesu sau bristuis dar gem ștebe pe țară mate pe plisu. Da iacșt. Și vaxel pe magurabel și studiis tu mari covar etil șim de pare iveris. Xodat zindă cu tis pșoblis xatis sahelobist adrisi nemzgari decanuzi Iacob ușicișuli.